გამარჯობა მეგობრებო, თანამოზიარეებო. დიდი ხანია ერთმანეთს არ შეხვედრი ვართ. ხვდებით დღეს. როდესაც ჩაიარა საპრეზიდენტო არჩევნების პირველმა ტურმა და ვითარებას შეიძლება უწოდოთ ძალიან დაძაბული. პრინციპში თუ დავფიქრდებით, აბსოლუტურად ყველაფერი ლოგიკურია, იმიტომ რომ პროცესები მიმდინარეობდა ფაქტობრივად ამ ორი გამოკვეთილი ძალის დაპირისპირების ფონზე. 2012 წელს სააკაშვილის რეჟიმი ძალაუფლებას ჩამოაშორა თავისთავად ცხადია ჩვენი დახმარებით ახალმა ძალამ, ოცნებამ და ფაქტობრივად ოცნებას არაფერი არ შეუცვლია სახელმწიფო მართვის ფორმებში ერთი რეჟიმი შეცვალა მეორე რეჟიმმა. თავისთავად ცხადია ჩვენ სამომრჩეველთა შორის ჭარბობს რეჟიმის მომხრეთა რაოდენობა და ამით ნაციონალური მოძრაობის მომხრენიც, მხარდამჭერნიც, თაყვანისმცემელიც და ოცნების მომხრენიც ერთმანეთს გვანა, ორივე ეთაყვანება რეჟიმს, ორივე სჭირდებოდა ასე ვთქვათ მამამარჩენალი და ორივესგან მოითხოვდნენ ერთი და იგივეს, გაიცხოვრებას. და ორივეს მიმართ ერთნაირი პრეტენზიები ჰქონდათ. აი ამ დღევანდელ ვითარებაში ჩვენ შეიძლება დავადანაშაულოთ ნაციონალური მოძრაობაც და შეგვიძლია დავადანაშაულოთ ოცნებაც, რომელმაც ის არ გააკეთა, რასაც შეგვიძლია. მაგრამ მეორე მხრივ მინდა ხაზი გაუსვა კითხვას, არის თუ არა ჩვენი პრალებულობა შექმნილ ვითარებაში. ვიღებთ თუ არა რაღაცა პასუხისგებლობა საკუთარ თავზე, როგორც საზოგადოება, როგორც სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც არ განვითარდა იმ დონეზე, რომ ამ რეჟიმში, დაპირისპირების რეჟიმში არ ჩავჩენილიყავით და საჩვენოდ შეგვეცვალა ვითარება. ის რომ მათ შორის ძალები განაწილდა, გადანაწილდა, ესე ვთქვათ, ხმები გადანაწილდა, შესაძლებელია ასეთი სახიფათო არ ყოფილიყო ნორმალური სახელმწიფოსათვის, ну 50-50-ზე ა პრობლემაა ნებისმიერ საზოგადოებაში ამას შეხვდებოდნენ წყნარად, მშვიდად, მაგრამ ჩვენთან ეს სერიოზულ კონფლიქტის კერას ქმნის, თუნდაც იმიტომ, რომ ჩვენ არ გაგვაჩნია პოლიტიკური ბრძოლის კულტურა და ერთმანეთთან დაპირისპირება, დაპირისპირების ფონზე მივედით ამ დონეზე. გაუსვი ხაზი სამოქალაქო საზოგადოების როლს, რომელიც ფაქტობრივად ნულისტოლია და ჩვენ ერთმანეთს ფაქტობრივად ვაჯიბრებთ ერთ ბელადს მეორე ბელადსთან. მაგრამ რა პოზიცია უნდა დავიკავოთ ჩვენ სამოქალაქო მოძრაობა თანამოზიარემ არსებულ ვითარებაში? ამას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა. ჩამოყალიბების მომენტიდან 2016 წლიდან დღემდე, უკვე 2018 წელი სრულდება, ჩვენი საზოგადოება იმ დონეზე ვერ გაიზარდა, ჩვენ თვითონ ვერ გავიზარდეთ იმ დონეზე, რომ შესამჩნევი ძალა გამხდარიყავით საქართველოში. შესაძლებელია ჩვენს მიმართაც იყოს პრეტენზია ჩვენს მიმართ პირადად, რომ აქტიურად არ ვჩანდით პოლიტიკურ პროცესებში და არ გაგვიცნია
ჩვენი თავი ხალხისათვის. მაგრამ ხშირ შემთხვევაში კონდა მე იმის არგუმენტი, როდესაც ჩვენ პოლიტიკურ ასპარეზზე ღია და გამოვიდოდით, არ გამოვდიოდით და ეს არგუმენტი თუ რამდენად სწორად ვიქცეოდით, თქვენი შესაძლებელია. ამას რამდენიმე მიზეზი ჰქონდა, რის გამო ჩვენ არ გამოჩენილვართ პოლიტიკურ ასპარეზზე. პირველი მიზეზი იყო ის, რომ ჩვენ ვერ ვიპოვეთ ფორმები, როგორ უნდა გამოჩენილიყავით. ვიგიჟინებდნენ ჩვენი კეთილი მსურველები, რომ უნდა გავსულიყავით და მოგვეწყო მასობრივი აქციები, ესე ვთქვათ, მიტინგებში მიგვიღო მონაწილეობა და დაგვეფიქსირებინა ჩვენი ადგილი. ცადე კიდეც რამოდენიმეჯერ, მაგრამ ეს არ გამოდის, იმიტომ, რომ მიტინგებზე მოსული საზოგადოება ხალხი, ხო, ფაქტობრივად არ არის მზად იმისათვის, რომ მოისმინოს ჩვენი გეგმები და პროგრამები, რომელიც ჩვენ გვინდა მას შევთავაზოთ. ეს ჩვენი ელექტორატი არ იყო. ისინი მოითხოვდნენ ჩვენგან ისევე როგორც სხვა, ისე ვთქვათ, ლიდერებიდან ბრჭყალებში არსებული რეჟიმის დამარცხებას და ჩამაცვლებას. ისეთივე პერსონალიებით, პრინციპში რეჟიმს კი ებრძოდნენ პიროვნებებს და ამ შემთხვევაში მე არ მინდოდა გამოჩენილიყავი როგორც პიროვნება, რომელთანაც უნდა დააკავშირო მთელი შენი მომავალი როგორც მამამარჩენელთან. ჩვენი ძირითადი სტრატეგიული ხაზი გადიოდა იმაზე, რომ ჩვენ უნდა გავგრძელებინა მაქსიმალურად იდეა ინტელექტუალურად მაღალი დონის საზოგადოებაში და ჩვენ ეს ვერ მოახერხეთ მრავალთა და მრავალთა მიზეზთა გამო. ერთ-ერთი მიზეზი იყო ის, რომ ჰქონდა კიდეც ჩვენი ოფისი, სადაც გაწერილი იყო ლექციები, უნდა ჩამოტარებინა, რომ საზოგადოებისათვის გაგვეცნო ჩვენი გეგმები, მაგრამ რამოდენიმე სხდომის მერე ვეღარ მივიზიდეთ მსმენელი და დაახლოებით 10 ლექციაზე, ბოლო ლექციებზე ფაქტობრივად მარტო გადავდიოდი, ჩვენი თანამოზიერებიც კი აღარ დადიოდი. რომელსაც უკვე მოსმენილი ჰქონდა ჩვენი გეგმები და შემი ლექციები ხელში ჰქონდა დამოსული. ახალი მსმენელები კი სულ უფრო ნაკლებად და ნაკლებად მოდიოდნენ. ერთადერთი გზა იყო დარჩენილი, ვე აქტიურა ფეისბუქზე და ისიც ვერ შევწერით. მაგრამ დღევანდელ ვითარებაში უკვე გარემოებები შეიცვალა და ხვალ შეიძლება ისეთი გარემოებები მივიღოთ, რომელში მოღვაწეობაც ალბათ ან გაგვიიოლდება, ან გაგვიჭირდება. დღეს ორივე პოლიტიკური ძალა იძულებულია დაადგეს მხარდამჭერთა მოზიდვის გზას და როგორც ვატყობ, უკვე ყველაფერს გადურობენ იმისათვის, რომ ტალახში ამოსვარონ ერთმანეთი და სულ უფრო და უფრო დაძაბონ დაპირისპირება ხალხს შორის, ელექტორატს შორის, ოღონდ კი როგორმე ერთმა არ გაუშვას მართვის სადავეები ხელიდან, ხოლო მეორემ მოიპოვოს ეს მართვის სადავეები და დაუბრუნდეს, დაიბრუნოს ძალაუფლება. ჩვენ თანამოზიერეები, მადლობა ღმერთს პრეზიდენტის არჩევასთან ჩვენი მდგომარეობის გაუმჯობესებას არ ვაკავშირებდით. იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო და არის არა ის გარემოება, ვინ იჯდება ხელისუფლების სათავეში, არამედ ის, გვექნება თუ არა ჩვენ შესაძლებლობა, რომ ძალაუფლება გადაეცეს ხალხს, ანუ სისტემური ცვლილება. როგორც ასეთი, მხოლოდ ჩვენთვის არის გასაგები და ჯერ ვერ ვიპოვეთ ის ხალხი, რომელიც სისტემურ ცვლილებასთან დაკავშირებით რაღაც მსგავს გეგმებს დადებდა ან შემოგთავაზებდა. ფაქტობრივად მომამდომე მთელი ეს დრო იმის მტკიცებას საკუთარი თავისათვის, რომ არც ერთ
ახალ ძალას, თუნდაც ძველ ძალებს, პოლიტიკურ ორგანიზაციებს არ ჰქონდათ მსგავსი გეგმები. ბოლო მიტინგზე 5 სექტემბერს, როდესაც გამოვედი, ზუსტად ეს უთხარი ღონისძიების მიტინგის ორგანიზატორებს, რომ კი ბატონო, თქვენ ამბობთ, რომ სისტემა უნდა შეიცვალოს, კი ბატონო, თქვენ ხაზს უსვამთ იმას, რომ ძალაუფლება უნდა გადაეცეს ხალხს, მაგრამ აი მე გელაპარაკები თქვენ ხალხის პოზიციიდან, არ ვაგინებ არავის, არც ერთს, არც მეორე ძალას, ჩვენთვის ისინი მდრები არ არიან, ისინი არიან ჩვენი ხელისუფლება და მე მაინტერესებს, თუ აპირებთ სამოქალაქო საზოგადოებისათვის ხალხისათვის ძალაუფლების გადაცემას, როგორ აპირებთ? აი ჩვენ ვართ ხალხი და გაქვთ თუ არა გეგმა, რომ ძალაუფლება გადმოგვეცეს. სამწუხაროდ არავის გააზრებული ამ კითხვაზე პასუხი არ ჰქონია და ყველა ყვარყვარეს პოზიციიდან გამომდინარე ითხოვდა რაღაც ეროვნულ ძალას, რომელიც უნდა მოგეყვანა ხელისუფლებაში და რომელიც მე ალბათ ბაბას და ჩიჩიებს დაგვირიგებდა. პირიქით დაგვიპირისპირდნენ კიდეც, მოითხოვეს, რომ გავჩუმებულიყავით, ხმა არ ამოგვეყო, იმიტომ რომ თუ მე ეროვნულ მოძრაობას უშლიდით ხელს და ამ ფონზე ჩაბმა აი ამ საპროტესტო მიტინგებში გამოიწვევდა ფაქტობრივად იმას, რომ ჩვენ დავიპირისპირებდით კიდევ ამ ჭყალებში კიდევ ერთხელ ვიხმარ ეროვნულ ძალებს, რომლებსაც თითქოს რაღაცის სიკეთის მოდანა უნდოდა ჩვენთვის. დღეს დღისაშიში გვიდგას საკითხი, ხვალ ვითარება კიდევ უფრო შეიცვლება. იქნება თუ არა ეს ვითარება სასარგებლო ჩვენთვის, რომ ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენი მოღვაწეობა, გავძლიერდეთ კიდევ უფრო და მოვითხოვოთ სისტემური ცვლილება ისე, როგორც ჩვენ გვინდა, აი ასეთ გასდის ეს შესაძლებელი. ორივე ძალას დღეს ჭირდებით. ეს კარგია, რომ ჩვენზე მოთხოვნილება გაჩნდა. არა აქვს მნიშვნელობა რამდენი ვართ. დღეს ისინი თითოეულ ხმას დაუწყებენ ძებნას და რაოდენ სუსტებიც არ უნდა ვიყოთ, ჩვენმა ფასმა აიწია. ანუ ხვალ ჩვენ თანამოზიარებმა მეორე ეტაპზე, ესე ვთქვათ, არჩევნებისა, შეგვიძლია გამოვკვეთოთ ჩვენი პოზიცია, ვის ვუჭერთ მხარს. ავიღოთ პირველი ვარიანტი, დაუშვათ მხარს ვუჭერთ ნაციონალურ მოძრაობას. მეორე ვარიანტი, დაუშვათ მხარს ვუჭერთ ოცნებას. და მესამე ვარიანტიც ავიღოთ გარემ, დაუშვათ არავის არ ვუჭერთ მხარს. ავიღოთ პირველი ვარიანტი და გავყვეთ, დაუშვათ გაიმარჯვა ნაციონალურმა მოძრაობამ და გადავხედოთ ვითარებას, გვექნება თუ არა ჩვენ შესაძლებლობა იმისათვის, რომ გავაგრძელოთ ჩვენი მოღვაწეობა და მოვთხოვოთ სისტემას სააკაშვილოს მოცემულ მომენტში დაგვეხმაროს, რომ გავიზარდოთ სამოქალაქო საზოგადოების როლი სახელმწიფოში გაზარდოს და განახორციელოს სისტემური ცვლილებები ისე, როგორც ჩვენ გვინდა. ანუ დათმოს რეჟიმმა ძალაუფლება. ერთ შემთხვევაში ჩვენ წინაშე დგას დაუშვათ სააკაშვილის რეჟიმი და გადავიდეთ მეორე შემთხვევაზე, როდესაც ჩვენს პირისპირ დგას ივანიშვილის რეჟიმი. მესამე ვითარებაში თუ საერთოდ არ ჩავერევით არსად, შანსი იმისა, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ აჯობოს ოცნებას, ალბათ კიდევ უფრო იზრდება, ნუ ან პირიქით, რა ვიცი, მის დავეხმარებით ჩვენი საქმე ჩვენ თვითონ უნდა გადავწყვიტოთ. შეიძლება ითქვას, დაიშვას ესეთი კითხვა, ჩვენთვის რა მნიშვნელობა, რითი ჯობია ერთი რეჟიმი მეორეს. ალბათ მაინც მომიწევს არჩევანის გაკეთება, ვინაიდან ჩვენ თუ არჩევნებში მონაწილეობას მივიღებთ მეორე ეტაპზე, ჩვენ ხო არ ვიღებთ მონაწილეობას იმისათვის, რომ ერთმა გაიმარჯვოს მეორეზე. ჩვენ უნდა მივიღოთ მონაწილეობა იმისათვის, რომ ჩვენ მივიღოთ პოზიცია, რომელიც ჩვენთვის უფრო მომგებიანი იქნება. მე ვფიქრობ,
რომ სააკაშვილის რეჟიმი ჩვენ განძრევის შესაძლებლობას ნაკლებად მოვცემს. Ნულოვანი ტოლერანტობა, ვინც არ არის მისი მხარდამჭერი, ჩემთვის წარმოუდგენლად ძნელია, როგორ შეიძლება იმის გააზრება, ძალიან ძნელია, როგორ შეიძლება სააკაშვილის რეჟიმის პირობებში მოხვედრა. სააკაშვილის რეჟიმი ფაქტობრივად არის დიქტატურა, რომელსაც აწარმოებენ აქტიური ადამიანები, სუპერაქტიური ადამიანები, ჰიპერაქტიური ადამიანები. ყველაფერს კადრულობენ ძალაუფლების მოპოვების მიზნით. მეორე მხარეს ეძახიან გამყიდველებს, აგენტებს, რუსეთის მეხუთე კოლონას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ივანიშვილის რეჟიმი ასევე რეჟიმია, ოღონდ მინდა ვთქვა, რომ სუსტი, არააქტიური, შეიძლება არაკომპეტენტურიც, იმდენად რამდენადაც კომპეტენტურები იყვნენ სააკაშვილის შემადგენლობაში. და ვფიქრობ, რომ დემოკრატიისაკენ გადახრილი, ესე ვთქვათ, დათმობისაკენ გადახრილი, ივანიშვილის ხელისუფლება ჩვენ უფრო მეტ შანსს გვაძლევს იმისათვის, რომ ვიმოქმედოთ. ამიტომ ალბათ მნიშვნელოვანი იქნება, ყოველ შემთხვევაში მე ასე მიმაჩნია, რომ შევთავაზოთ ჩვენი სამსახური რომელიმე მათგანს და დასამალი რა არის პირდაპირ მიხრები ივანიშვილის რეჟიმისაკენ, ივანიშვილის პიროვნებისაკენ. შევთავაზოთ ჩვენი სამსახური, რომ ჩვენ მათ მივცემთ ხმებს, თუმცა არა იმიტომ, რომ ივანიშვილმა გაიმარჯვოს სააკაშვილზე, ჩვენ სააკაშვილსაც კი არ განვიხილავთ მდრად, რა სიზამასეთია ჩვენი რეალობა, ისინიც ქართველები არიან, ვერ დავინდურებით იმის გამო, რომ ისინი არიან ბელაძე შეყვარებული ქართველები, ესენიც ქართველები არიან, მაგრამ ჩვენ გვინდა ვითარების მოგება. და ამიტომაც თუ შევთანხმდებით აი ასეთ ქმედებაზე, მე მოხარული ვიქნები, რომ აქტიურად გამოვიყენოთ ეს შანსი. წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ, როდესაც უკვე ფასი აწეული გვაქვს, მივდივართ ოცნების შტაბში, და ვეუბნებით, მეგობრებო, თქვენ დღეს გიჭირთ, თქვენ უფრო გიჭირთ, ვიდრე ჩვენ. იმ შემთხვევაში, თუ თქვენ ძალაუფლებას ნელ-ნელა დაკარგავთ, აგერ დღეს პრეზიდენტის თანამდებობას დაკარგავთ, 2020 წელს მოდის არჩევნები და თქვენ იძულებული გახდებით დაუთმოთ ამ ძალას, თქვენი უნიათობის გამო, ამიტომ მოვდივართ, რომ თქვენ 2020 წლამდე ძალაუფლება შეინარჩუნოთ, დაგეხმარებით ამაში. ოღონდ თქვენ უნდა გაგვიწიოთ შესაბამისი სამსახური და ხელი შეგვიწყოთ ჩვენი პოზიციების გაძლიერებაში, სამოქალაქო სექტორის პოზიციების გაძლიერებაში. თანამშრომლობის კუთხით ვფიქრობ, ივანიშვილთან ეს უფრო შესაძლებელია. ივანიშვილთან, ზურაბიშვილთან, ვიდრე სააკაშვილთან და ვაშაძესთან. ასეთ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია მათ მოვთხოვოთ სატელევიზიო ეთერიც. და ყოველ შემთხვევაში, თუ არაფერს არ მოგცემენ, ხელს მაინც არ შეგვიშლიან და დევნას მაინც არ დაგვიწყებენ იმის გამო, თუ ჩვენ რაღაცას ვწვალოთ და ვცდილობთ ჩვენს გასაკეთებელს. დავფიქრდეთ, აბა, მინდა ეს წინადადება შემოგთავაზოთ. მაქსიმალურად დავირაზნოთ, მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ შევინარჩუნოთ პოზიცია, შევინარჩუნოთ მდგომარეობა, მოვიპოვოთ, უბრალოდ კი არ შევინარჩუნოთ, მოვიპოვოთ პოზიცია, მოვიპოვოთ მდგომარეობა, რომელშიც ჩვენ უკეთესად შევძლებთ მოღვაწეობას, უფრო პროდუქტიულად.
ყველას, ყველას უნდა მივმართოთ ჩვენი სახელით, სამოქალაქო მოძრაობა თანამოძიების სახელით, რომ მოქალაქეებმა აი აქ შეასრულონ თავიანთი მოქალაქეობრივი როლი და ეს იქნება ძალიან დიდი გამარჯვება, როდესაც ხალხი წავა არჩევნებზე არა იმიტომ, რომ ივანიშვილმა გაიმარჯოს სააკაშვილზე, არამედ იმიტომ, რომ ჩვენ მოვიგოთ ვითარება, რათა 2020 წელს უფრო ძლიერები შევხვდეთ და ვიმძღოს, შევძლოთ კიდეც ჩვენი პოზიციების კიდევ უფრო გაძლიერება, შევქმნათ ის სტრუქტურული მექანიზმი მათი დახმარებით, ის სტრუქტურა, რომელიც იქნება წარმომადგენლობითი, მრავალსაფეხურიანი არჩევნების გზით შერჩეული სტრუქტურა, რომელიც თავის სიტყვის და სიტყვას იტყვის ასეთ მძიმე პოლიტიკურ პროცესებში. ჩვენ გვაქვს შანსი, ჩვენ გვაქვს შანსი პოლიტიკური დაპირისპირება, რომელიც გვიგადის სერიოზულ კონფლიქტს, გადავიყვანოთ კონტროლირებად რეჟიმში და მაკონტროლებლები უნდა ვიყოთ ჩვენ თვითონ. ჩვენ მოვთხოვთ პასუხს მას მერე, რაც მართლაც სერიოზულად გავძლიერდებით, ახლაც შეგვიძლია, მაგრამ ერთია როდესაც სუსტი ითხოვს პასუხს და მეორე როდესაც ძლიერი ითხოვს პასუხს, ყველას ყველაფერზე. სააკაშვილსაც მოვთხოვთ პასუხს იმაზე, თუ რატომ გააკეთა, როდესაც დამნაშავე შევარდნაძეს გადაუსვა თავზე ხელი და უთხრა, რომ მე, მიხეილ სააკაშვილი, პირადად ვიძლევი ხელშეუხებლობის გარანტიას შევარდნაძის მიმართ, თითქოს შევარდნაძეს მის მიმართ ქონოდა რამე დანაშაული ჩადენილი და არა სახელმწიფოს წინაშე და არა ხალხის წინაშე. ასევე მოვთხოვთ პასუხს ივანიშვილს და ოცნებას იმის გამო, რომ მან კოჰაბიტაცია დაარქვა ფაქტიურად დამნაშავე რეჟიმის დანაშაულებს, გადააფარა ხელი ამ გზით. ფაქტობრივად მიჩქმალა ყველა ის ვითარება, რომელი ვითარებაც ექვემდებარება და საჭიროებს გამოძიებას და ყველას მომწევს პასუხისგება ხალხის წინაშე. ჩვენ გვჭირდება ხალხის პოზიციის გაძლიერება და არა ივანიშვილის ან სააკაშვილის. ჩვენ გვჭირდება ჩვენი პოზიციების გაძლიერება და ეს მე შესაძლებლად მიმაჩნია ოცნებასთან ურთიერთობაში. შესაძლებლად, უფრო შესაძლებლად, თორემ შესაძლებელია უარიც მივიღოთ. გავიაზროთ. ზეგ მინდა დავნიშნო შეხვედრა თქვენთან, რამდენი შევიკრიბებით ვნახოთ ამის შესახებ, დავწერ ჩვენს გვერდზე, შემოგთავაზებდით წითელ ბაღში, ასე ქვია ხო, ყაზბეგის ქუჩაზე რო ბაღია პარკი, სამ საათზე ზეგ წითელ ბაღში, სამ საათზე ღია ცის ქვეშ მზის გულზე შევიკრიბოთ მხოლოდ თანამოზიარები. მიტინგები არ გვინდა, მაქსიმალური რაოდენობა ხალხისა არ გვჭირდება, უბრალოდ მაინტერესებს თქვენი აზრის გაზიარება, რამდენად არის მიღებული ჩემი შემოთავაზება თქვენგან ჩვენივე პოზიციების გასაძლიერებლად. ამის თქმა მინდოდა, მადლობა ყურადღებისათვის, ველი თქვენს კომენტარებს.